ერთი აღდგომა სიხარულისა. კაი ოჯახი ამერიმერო, კაი ჭონა მოახსენო. დღეს თქვენ იქნებით ნახველი კიდევ ერთი ცოცხალი ქართული ტრადიციისა, სადაც ხდება აღდგომის სიხარულის გაზიარება და ეს ჭონა სახელით გახდა ცნობილი. ჭონა ხდება საქართველოს სხვადასხვა კუთხეში, ჩვენ ახლა ვიმყოფებით კასპში, სოფელ ქვემოჭალაში და ჩვენი გადაცემის გმირები იქნება ამერიმერის აღსაზრდელები, რომლებიც დაარსების დღიდან დღემდე ყველა წელს დადიან და მართავენ ჭონას.